სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობის პროექტი, რომელსაც განათლების და მეცნიერების სამინისტრო ახორციელებს ევროკომისიის პროგრამის ფარგლებში, საერთაშორისო ორგანიზაციის გადაარჩინე ბავშვები ნიდერლანდები, Save the Children Netherlands, ეს არის ამ ორგანიზაციის მხარდაჭერით ერთობლივი პროექტი, რომელიც ითვალისწინებს სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ახალგაზრდების სამეწარმეო უნარების განვითარების ხელშეწყობას, მათთვის საგანმანათლებლო შესაძლებლობების გაფართოებას და, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დასაქმების პოტენციალის ზრდას, განსაკუთრებით ამ ნიშაში. პროექტის ფარგლებში საქართველოს 4 ახალგაზრდული კავშირი ფინანსური მხარდაჭერის სახით მიიღებს 9 მილიონ ლარზე მეტს, რათა მათ სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების დასაქმების შესაძლებლობებზე იმუშაონ. მათ შორის განხორციელდება ახალგაზრდობაზე ორიენტირებული შრომის ბაზრის შეფასება და ევროპული პრაქტიკის გათვალისწინებით შესაბამისი სატრენინგო მოდულების და ონლაინ პლატფორმების შემუშავება. საჭირო უნარების განვითარების მიზნით დაუსაქმებელი და სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების მომზადება, გადამზადება მოეწყობა ქვეყნებს შორის ახალგაზრდების დასაქმების პრაქტიკის გაცვლის ღონისძიებები და სწორედ ეს არის ის, რაც ამ ახალგაზრდებს სჭირდებათ, რომ მათ განივითარონ ის უნარები, რომლებზეც არის ყველაზე დიდი მოთხოვნა, მათ შორის ის სპეციალური უნარები, რომელიც დასაქმებას უკავშირდება. დასაქმების ძებნა, განსაკუთრებით იმ მიმართულებებით, რაზეც ყველაზე მეტი მოთხოვნაა დღეს და ეს კვლევაც მოგცემს საშუალებას, რომ ეს საჭიროებები გამოავლინოთ და შემდგომ უკვე დავეხმაროთ ამ ახალგაზრდებს. მე იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი ხელშეუწყობს რთულ სოციალურ-ეკონომიკურ პირობებში ცხოვრები ახალგაზრდების იმ განსაკუთრებული უნარების განვითარებას, რომელიც მათ ყველაზე მეტად ჭირდებათ. მოგეხსენებათ, რომ ამ მიმართულებით ჩვენი ხელისუფლება ყოველწლიურად დაახლოებით 700,000-დან 1 მილიონ ლარამდე დაფინანსებას გამოყოფს და წელიწადში 60-მდე პროექტს აფინანსებს. რის შედეგადაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონებსა და ქალაქებში უკვე 350-მდე ახალგაზრდა დასაქმებულია, 60 სოციალური საწარმოო არის შექმნილი, მათ შორის ეს არის ხეზეკვეთის, მინანქრის, ხალხური რეწვის საწარმოები, ლიტერატურული კაფეები, სათბურები, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების საწარმოები და ასე შემდეგ. 100-ზე მეტი კულტურულ საგანმანათლებლო და 50 სპორტული პროექტი არის განხორციელებული. ახალგაზრდული იდეების კონკურსი გამოცხადდება უახლოეს დღეებში და მისი დაფინანსება დამატებით იმისგან, რაც უკვე მოგახსენეთ, 750,000 ლარი იქნება, რაც ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებოა.